გამოსახლებული რუსები თუ გაწუხებთ? არა. ბინერის ფასი გაიზარდა ყველაფერი, ეგ ცუდია, მაგრამ საურთიერთობოდ არ არის ცუდი. კარგიც არ არის ჩვენთვის. რავი, არც მაწუხებს და არც სიამოვნებს, რა ვიცი. მე ვერ ავხედავ ძალიან დიდ პრობლემას, იმიტომ რომ მაგალითად ოკუპირებული აქვს ჩვენი ტერიტორიები, მაინც არ ქმნის ეს პრობლემას. როგორ არ აქნის კაცო, ჩვენ ვართ ქართველები, ისინი რუსები, ჩვენიერები გვაქვს, იმან თავიანთი, მაგრამ რა ვქნათ, მცირეერი ვარ და უნდა მოითმინოთ გენოცვალე. აფხაზეთის ომშიც ვიყავი, სამაჩაბლოშიც და რო უყურებ, აი ზიზღის მეტი არაფერი მაქვს რა. მენტალობითაც შეგვაცვლევინებენ აზრს, როგორც საბჭოთა კავშირის დროს. კიდე ერთი იმედია, რომ ახალგაზრდობა მაგ ჭკუაზე არ დადგება. თორე ძველგაზრდები, აი ჩემს გარშემო ვინც არიან, არ ვიცი ხა პროცენტულად ვერ ვიტყვი, მაგრამ სადღაც 60% აი იმ დებილურ აზრზეა ისევ რაც ადრე იყო. პოლიტიკური შეკითხვებისგან თავში ვიკავებ. ესე იქცევიან, რომ გეგონება თავიანთ ეზოში არიან და თავიანთ საკუთრებაში. ოკუპირებული ვართ. რა ვიცი კიდე უკრაინას ებრძვიან, ყველას ებრძვიან რა. რატომ უნდა სიამოვნებდეს? ტურისტები არ მაწუხებს ხოლმე, ვისაც უნდა რომ ჩამოვიდეს და ჩვენი კულტურა გაიცნოს და შეისწავლოს. არანაირი პრობლემა არ მაქვს, მაგრამ რუსები უფრო ჩემი აზრით ხალხს გვიშლიან რა, ცხოვრებაში და მე არ მოვწერეს. რუსები არ გვაწუხებს, სოფლიო გვაწუხებს, არაბები და ისე.